საქართველოს მთავრობა აპირებს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართოს. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს პოლიტიკური საბჭოს განცხადებაში აღნიშნულია, რომ პარლამენტში გუშინდელ გამოსვლაში საქართველოს პრეზიდენტმა გააჟღერა მთელი რიგი ახალი თამაშის წესები, რომლებიც სახელმწიფო სისტემის ფუნქციონირებას უკავშირდება. ქართული ოცნება სურს ქვეყნის საკონსტიტუციო სასამართლომ დაადასტუროს ის, რომ პრეზიდენტმა კონსტიტუცია დაარღვია. განცხადებაში აღნიშნულია, რომ სალომე ზურაბიშვილი კონსტიტუციის მიღმა მოქმედებს და ქართული ოცნება მოუწოდებს საქართველოს პრეზიდენტს გაეცნოს საქართველოს კონსტიტუციასა და პარლამენტის მთავრობისა და პრეზიდენტის კონსტიტუციურ უფლებამოსილებებს. Gasul ერთი წლის განმავლობაში იყო არაერთი შემთხვევა, როდესაც პრეზიდენტმა მთავრობის მიერ წარდგენილი ელჩის თუ დიპლომატიური წარმომადგენლის დანიშნაზე უარი განაცხადა, რაც საქართველოს კონსტიტუციას უხეშად ეწინააღმდეგება. Gasuli თვეების განმავლობაში შედგა არაერთი შეხვედრა მთავრობის წარმომადგენლებსა და პრეზიდენტს შორის, სადაც პრეზიდენტს არაერთგზის ნათლად განემარტა საქართველოს კონსტიტუციის შინაარსი, თუმცა სამწუხაროდ უშედეგოდ. Ამ პირობებში საქართველოს მთავრობა იძულებული ხდება უახლოეს მომავალში მიმართოს საკონსტიტუციო სასამართლოს კომპეტენციების შესახებ დავის პროცედურის ფარგლებში და საქართველოს პრეზიდენტის მხრიდან კონსტიტუციის დარღვევის დადასტურება მოითხოვოს. Salome Zurabishvilma 14 მარტს პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას განაცხადა, რომ ხელისუფლების მხრიდან მას უარი ეთქვა რუსეთ-უკრაინის ომის ფონზე ბრიუსელში, ბერლინსა და ვარშავაში სამუშაო ვიზიტები გაემართა. ამიტომ საქართველოს პრეზიდენტმა გადაწყვიტა, რომ ოფიციალური ვიზიტების ნაცვლად არაოფიციალური ვიზიტები წვეოდა ევროპული ქვეყნების დედაქალაქებს. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ ეს კონსტიტუციის დარღვევაა. Პრეზიდენტის კომპეტენცია არ არის საგარეო პოლიტიკის წარმოება. Prezident Sakt Bevri, simboluri competenția, Hazgasmit Mambu, simboluri competenția, ceremoniuli competenție bitmacioris, dar is etadirti gamunaklisi dașueba, rom man sagare urtetobepsi, armuat gnos, cu Canada, is aris hold and hold constituții, mihedut, haurobis, tahmobit. Prezidenti, pari șestu mașecuanili, mi-mi da vara udigamut corum, igi, ai am gaurko lubași, caugebrubași almușta, Ratom Marisa Tanhuba, Taurubam, Salome Zurabishvilis, Zalim Martiu Pasukia, ar trebui să amestecăm și repet. Tauruba Gasem, Tanhmubas, An Uars, Nibis Miri Sagare Uitis, Dagegmis, Ganfur Celebis Dros, Mași Ruca, Asetir Tuli procese din Dinamus Regiunși, Tauar Sardali, unda Opilipul, unda Ivos, Kuhanași. Prezidentis Nibis Miri, Shehvedra, Viziti, unda Tanhudebudes, Constituției მიხედვით საქართველოს მთავრობასთან. Opoziciași მიაჩნიათ, რომ კონსტიტუციის მიხედვით საქართველოს პრეზიდენტს ევალება ქვეყანას საერთაშორისო ასპარეზზე წარმოაჩინოს და ეს მისი კონსტიტუციური უფლებამოსილებაა. Opoziciași აცხადებენ, რომ ქართულ ოცნებას არ შეუძლია პრეზიდენტს იმპიჩმენტი გამოუცხადოს. Და დღეს ჩვენ საქმე გვაქვს ოცნებისთვის ძალიან ტრადიციულ მოვლენასთან, როდესაც მას, როგორც კი რომელიმე მისივე მხარდაჭერით დანიშნული თუ არჩეული პირი რაღაცა განსხვავებულას დააფიქსირებს, უკვე აღარ მოწონს, ადანაშაულებს მას ოპოზიციასთან თანამშრომლობაში, არ ვიცი, ათასუბედურებაში, მათ შორის კონსტიტუციის დარღვევაში. Მეორე, ქართული ოცნება არ არის შემძლე პრეზიდენტის იმპიჩმენტის. Ქართულ ოცნებას არ აქვს ასი ხმა პარლამენტში, რომ მას იმპიჩმენტი გამოუცხადოს. Ამიტომ ის მიდის სხვა გზით. Საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით პრეზიდენტს ევალება, რომ საქართველო წარმოადგინოს საერთაშორისო ასპარეზზე. Ეს არის მისი კონსტიტუციური უფლებამოსილება და შესაბამისად მისი ვიზიტების დაბლოკვა, რის შედეგადაც მას მოუწია ვიზიტების გაუქმება და შემდეგ პერსონალური კონტაქტების ხარჯზე მხოლოდ პირადი ვიზიტების დაგეგმა არის სწორედაც პრეზიდენტის უფლებამოსილებაში არაკანონიერი ანტიკონსტიტუციური ჩარევა. ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის შეფასებით საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს საქართველოს კონსტიტუცია არ დაურღვევია. IDFI-ის მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ პრეზიდენტის მიერ კონსტიტუციის დარღვევის თაობაზე გაჟღერებული ბრალდებები მოკლებულია სამართლებრივ საფუძველს. Ana Alelishvili, Euronews Georgia.